დღეს გავაკეთებ მეორე ჩელენჯს, პირველივე შემხვედრს დავუსვამ რამდენიმე კითხვას. გამარჯობათ. ეს გახლავთ ამერიკულ-ინგლისური სანდროსთან ერთად. ქართულად ვკითხავთ სიტყვებს, ის სწორად პასუხის შემთხვევაში, ოთხი კითხვა იქნება, 5 ლარი პირველ კითხვაზე, 10 მეორეზე, 15 მესამეზე, 20 მეოთხეზე. თან არ ხვეწანდებით? კი ბატონო, პირველი შეკითხვა თქვენთან მაქვს. როგორ იტყოდით ინგლისურად? სახლი. House. სწორია, პირველი პასუხი 5 ლარი გაიმარჯვეთ. მეორე კითხვა გახლავთ, მე შემიძლია დახმარება. I can help. I can help. Simple as that. მესამე კითხვა გახლავთ, მე ვცხოვრობ საქართველოში ბავშვობიდან. I live in Georgia from childhood. You can say that as well. Or I have been living in Georgia since my childhood. Right, so you got two right so far. Used to და be used to შორის. Be used to. მე be used to არის მე მიჩვეული ვიყავი და used to ვაკეთებდი ასე. ყოჩაღ, ყოჩაღ. თქვენ გაიმარჯვეთ 4-დან 3 სწორი პასუხი იყო. თქვენ გაიმარჯვეთ 40 ლარი. ასევე ბონუს კითხვა გახლავთ. იმ შემთხვევაში თუ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი ან Facebook-ზე, ან TikTok-ზე, ან YouTube-ზე, დამატებით 10 ლარ ბონუსს მიიღებთ. სახელი გახლავთ ამერიკულ-ინგლისური სანდროსთან ერთად. ჯოდიშით არ მაქვს. არ გაქვთ, კი ბატონო. ეს გახლავთ პრიზი, წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. გაიხარეთ, წარმატებები. ამერიკული ინგლისური სანდროსთან ერთად. ესეთი ის არის. კარგი, დაუ ბედნიერად. მადლობა თქვენ.